იმერეთის მხარის ხელმძღვანელობა 2017 წელს განსახორციელებელი პროექტების მონიტორინგის ფარგლებში ზესტაფონის მუნიციპალიტეტში ორი მნიშვნელოვანი პროექტის მიმდინარეობას ადგილზე გაეცნო. სოფელ ტაბაკინში 3 კილომეტრამდე გზის მონაკვეთი დაიგება, რომელიც ხელშეუწყობს აღნიშნული სოფლის ტურისტული თვალსაზრისით განვითარებას. სოფელში მერვე მეშვიდე საუკუნეები დათარიღებული მოქმედი წმინდა გიორგის სახელობის მამათა მონასტერია და იქამდე მისვლა უგზოობის გამო პრობლემებს ქმნიდა. სამუშაოები ამ ეტაპზე აქტიურად მიმდინარეობს და სამუშაოების ღირებულება 921.173 ლარია. ეს ადგილზე გავიცანეთ ზესტაფონის მუნიციპალიტეტში მიმდინარე ორი მნიშვნელოვანი პროექტის მიმდინარეობას. სოფელ ტაბაკინში მდებარეობს მეშვიდე მერვე საუკუნეების წმინდა გიორგის სახელობის მონასტერი, სადაც დღეს მისასვლელი გზა პრაქტიკულად არ არსებობს და 3 კილომეტრიანი გზა იგება იქ, რომელიც ხელშეუწყობს შემდგომში უკვე ამ სოფელში ტურიზმის განვითარებას. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდის ზესტაფონის მუნიციპალიტეტში ასევე ორი სოფლის დამაკავშირებელი გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებს ახორციელებს. სოფლების მეორე სვირისა და სადგურ სვირის დამაკავშირებელი 7.5 კილომეტრიანი გზის რეაბილიტაციის პროექტი მსოფლიო ბანკისა და საქართველოს მთავრობის მიერ დაფინანსდა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მეორე სვირში, სადაც მეორე სვირისა და სადგურ სვირის დამაკავშირებელი 7 კილომეტრიანი მონაკვეთის გზის დაგება ხორციელდება ასფალტო ბეტონის საფარით. ასევე დაგეგმილია მიმდინარე წელს ზესტაფონი როდინაულის მიმართულებით 14 კილომეტრიანი გზის მოასფალტება. მუნიციპალური განვითარების ფონდის მხარდაჭერით მიმდინარეობს სოფელ ტაბაკინის, სოფელ მეორის სვირის და სოფელ როდინაულისა და ცხენთაროს თან დამაკავშირებელი გზების აღდგენა და მოწესრიგება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი მოსახლეობისთვის და ამ მიზნით მუნიციპალური განვითარების ფონდიდან გამოყოფილია დაახლოებით 8 მილიონი ლარი. გზის რეაბილიტაცია 80-იანი წლების შემდეგ არ ჩატარებულა, რის გამოც ბეტონის საფარი ფაქტობრივად განადგურებული იყო და მასზე გადაადგილება შეუძლებელი იყო. პროექტის დაწყებამდე აღნიშნული მონაკვეთის დაფარვას თითქმის 9.5 საათი სჭირდებოდა. პროექტის დასრულების შემდეგ კი 7.5 კილომეტრიანი გზის გავლა 10 წუთში გახდება შესაძლებელი. უგზოობა ჩვენთან დაახლოებით 50 წელია რო არის. 40-50 წელი. ისეთი გზები იყო ახლა, რომ ამის გავლა შეუძლებელი იყო. ახალგაზრდობა აღარ ბრუნდება სოფელში იმის გამო, რომ გზა რო არის, რომელიც წავიდა ქალაქში, აქეთკენ მოსვლას აღარ აპირებს. ახლა იმნაირი კაი საქმე გაკეთდა, მე ამ ჩემი ცხოვრებაში ამნაირი გაკეთებული საქმე არ ვინაა. პროექტის ფარგლებში გზის მთლიან მონაკვეთზე მოეწყობა 18 სანტიმეტრიანი არმირებული ცემენტო ბეტონის საფარი, ზედაპირული წყლების აცილების ქსელი, წყალგამტარი მილები, რკინაბეტონის ღარები და გრუნტის პროფილირებული არხები. ამას გარდა უსაფრთხოების მიზნით გათვალისწინებულია საგზაო ნიშნების მონტაჟი. პროექტი მიმდინარე წლის იანვარში დაიწყო და ამ წლის ბოლოს დასრულდება. მშენებლობაზე 60 ადამიანია დასაქმებული.